მოგდეს ან მე დღეს ხუჩაბათია ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ დღევანდელ ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრობლემაზე ჩვენს რეგიონში და არა მარტო ჩვენს რეგიონში სოკოვანი დაავადებების შესახებ ზოგადად რა არის სოკოვანი დაავადება როგორ ხდება მისი გავრცელება მისი როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა მკურნალობის გზები ამ და სხვა კითხვებზე ჩვენს გადაცემაში უპასუხებთ კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი დერმატოლოგი ელგუჯა ბერაია მოგესალმებით ბატონო ელგუჯა მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის მოგესალმებით მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის მადლობა თქვენ პირველ რიგში რომ ავხსნათ რა არის სოკოვანი დაავადებები სოკოვანი დაავადება ეს არის სხვადასხვა ტიპის სოკოების მიერ გამოწვეული დაზიანება რაც ხდება კანზე ხდება თავის თმიანარეზე ხდება ფრჩხილებზე რამდენი ტიპის ასაბო ზოგადად სოკოვანი დაავადება და ყველაზე მეტად გავრცელებული რა არის ასე თუ გვაქვს გამოკვეთილად რომელიმე სოკოვანი დაავადებების კლასიფიკაცია და ტიპები ძალიან დიდია რაც ჩვენი მსმენელისთვის დიდად საინტერესო შესაძლებელია არ იყოს მისი ტიპების ჩამოთვლა მაგრამ სოკოვანი დაავადებები დაზიანების მიხედვით ანუ რა უბანს აზიანებს კანის და სხეულის ეს მნიშვნელოვანია როგორც დასაწყისში აღნიშნე არის თავის თმიანი არის მიკოზი არის სხეულის მიკოზი ანუ სოკოვანი დაზიანება არის ნაოჭების დაზიანება სოკოვანი დაავადების დროს არის ლორწოვანი გარსების დაზიანება როგორც პირის ზღუს ასე სასქესო ორგანოს ლორწოვანი გარსების და ფრჩხილების დაზიანება რაც ძირითადად ხდება და ძირითადად საინტერესოა მოსახლეობისთვის ბეტონ აი თქვენ ახსენეთ ეს ფრჩხილის სოკოვანი დაავადება და აი ამასთან დაკავშირებით რო ვისაუბროთ რამდენად ხშირია ეს დაავადება ფრჩხილის სოკო და რა არის მისი ძირითადი გამომწვევი მიზეზები ნუ გამომწვევი მიზეზი როგორც აღნიშნეთ სოკო და სხვადასხვა ტიპის სოკოვანი გამომწვევები სადიაგნოსტიკოდ გამოიყენება ლაბორატორიული კვლევები თუმცა ვიდრე ლაბორატორიულ კვლევებზე ვისაუბრებდეთ ფრჩხილის დაზიანება ხშირად სხვადასხვა პროფილის ექიმებისთვის მოისაზრება რომ არის მხოლოდ სოკოვანი დაზიანება ფრჩხილის და ფრჩხილის დაზიანება სხვადასხვა პათოლოგიის მიერ ხდება და არა მხოლოდ სოკოვანი დაზიანება. ამიტომ პაციენტი უნდა მოხვდეს კვალიფიციურ ექიმთან, რომ ექიმი მიიტანოს ეჭვიას არის სოკოვანი დაზიანება ფრჩხილის თუ ფრჩხილის სხვა დიაგნოზი საერთოდ და სხვა დაავადება. ეს შეიძლება იყოს ფრჩხილის დისტროფიული დაზიანება, ფრჩხილის ავიტამინოზური დაზიანება, ფრჩხილის ფსორიაზული დაზიანება. და როდესაც ეჭვია სოკოვან დაზიანებაზე ამის შემდეგ ხდება ლაბორატორიული კვლევა ძირითადად ხდება ანაფხეკის კვლევა ბაქტერიოსკოპიული გამოკვლევა ხშირად შეიძლება დაგვჭირდეს ბაქტერიოლოგიური კვლევა იმისთვის რომ დადგინდეს რა ტიპის სოკოსთან გვაქვს საქმე რომ შემდეგ სპეციალისტმა გადაწყვიტოს რა ტიპის მკურნალობა ჩაატაროს მკურნალობა ტარდება როგორც შინაგანად მისაღები მედიკამენტებით, პერორალური ანუ დასალევი მედიკამენტებით, ასევე ადგილობრივი საშუალებებით. გასაგები. აი სიმპტომი რა აქვს, როგორ შეიძლება მივხვდეთ, რომ სოკო არის დაწყებული ფრჩხილზე ძირითადად რომ არა. არა, ნუ როგორც გითხარით ამას ფრჩხილის სტრუქტურის ცვლილება, ფერის ცვლილება, გაფხვიერება, მტრევადობა, მაგრამ როგორც აღნიშნეს სპეციალისტმა უნდა დაადგინოს ეს უკვე თვალით, რაზე მიიტანოს ეჭვი. სოკოვან დაზიანებაზე თუ ფრჩხილის სხვა დაზიანებაზე და შემდეგ ტარდება კვლევა და შემდეგ კურნალობა. გასაგებია. ხშირად მიმართავენ ხოლმე თვით მკურნალობას, რომ თავად ადგენენ, რომ აი სოკო აქვს ფრჩხილზე და აი ეს რამდენად შეიძლება და შეიძლება გაართულოს თუ არა ეს პროცესი, მაგალითად, რაც არის თქვა წამოწყებული ფრჩხილზე სოკო იქნება თუ სხვა დაავადება. რა თქმა უნდა, ეს ფრჩხილის დაავადება იქნება თუ კანის თუ ნებისმიერი ტიპის დაავადება, თვით მკურნალობით რთულდება და თვით მკურნალობით ხდება სურათის წაშლაც და შემდეგ, როდესაც პაციენტი აღწევს ექიმთან ვიზიტზე, ექიმისთვის უკვე უფრო რთულია დიაგნოზის დასმა, იმიტომ რომ პირვანდელი სახე ამ დაზიანების სულ სხვაა და თვით მკურნალობის შედეგად ხო ღებულობს სახეცვლილებას ეს კანის პათოლოგია იქნება თუ ფრჩხილის. ამიტომ უმჯობესია, როდესაც პრობლემა არის კანზე თუ ფრჩხილზე, მიმართოთ პირდაპირ ექიმს. თუმცა ფრჩხილის დაავადებები არსებობს იზოლირებულად ფრჩხილის დაავადება სოკოვანი და ძალიან ხშირად ერთად კანის დაავადებასთან, კანის სოკოვან დაავადებასთან ერთად.
კი ბატონო, აი კანის სოკოვანი დაავადებაც აღნიშნეთ და ეს რამდენად გავრცელებული არის და რამდენად რთული, ასე ვთქვათ, არის კანის სოკოვანი დაავადება. საკმაოდ გავრცელებულია კანის სოკოვანი დაავადებები, როგორც დასაწყისში მოგახსენეთ, სხვადასხვა ტიპის სოკოები, სხვადასხვა ტიპის კანის დაზიანებას იწვევს. ხშირი ნაოჭების სოკოვანი დაზიანება, ეს არის იღლის, აზარდულის სოკოვანი დაზიანებები, ასევე ხშირია სადაკანის სოკოვანი დაავადებები. სეზონიც ახლა ისეთია მოგეხსენებათ, რომ ოფლიანობა, ანუ სოკოს გამრავლებისთვის ხელშემწყობ ფაქტორს და გარემოს წარმოადგენს სისვლე, ოფლიანობა და სეზონი, მის ზღვის აუზის, რაც უფრო ზაფხულის სეზონთან არის დაკავშირებული, უფრო აქტიური ხდება სოკო. ნორმალურ პირობებშიც ადამიანს ბაქტერიები თუ სოკოები ორგანიზმის ნორმალური ცხოველმყოფელობისთვის არსებობს, მაგრამ ხელშემწყობი ფაქტორები უნდა შეიქმნას, რომ მოხდეს დაავადების გავრცელება და განვითარება. და ამ ხელშემწყობ ფაქტორებს სოკოვანი დაავადებისთვის ყველაზე მეტად წარმოადგენს ტენიანი გარემო, ანუ ოფლიანობა და წყლის პროცედურები. ნუ ასევე სხვადასხვა დაავადებები, იმუნიტეტის სუსტე, შაქრიანი დიაბეტი და ბევრი დაავადებაც არის ხელშემწყობი და უბიძგებს სოკოვანი დაავადების გავრცელებას, უწყობს ხელს. აი როგორ გადამდები რამ, როგორ ხდება, რა გზით შეიძლება იყოს გადამდები, რადგან ახლა სხვა ახსენეთ, აუზიც ახსენეთ და როგორ შეიძლება თავი ავარიდოთ თუნდაც ჩხილის სოკოვან დაავადებას ან კანის სოკოვან დაავადებას, როგორ უნდა მოიქცეთ? სოკოვანი დაავადებები, რა თქმა უნდა, გადამდებია. ძირითადად გადადება ხდება კონტაქტური გზით, ჰაერწვეთოვანი გზით არ ხდება გავრცელება, კონტაქტით. ანუ უნდა დავიცვათ ჰიგიენის წესები, ეს აუზი იქნება თუ აბაზანა, უნდა იყოს ჰიგიენური ნორმები დაცული ოჯახში თუ სასტუმროში თუ პლაჟზე, რამდენადაც შესაძლებელია. ასევე ყველას უნდა კონდეს თავისი ფეხსაცმელი და არ უნდა მოხდეს სხვისი ფეხსაცმლის ან სხვისი საცურაო ფეხსაცმლის მომჭალებში შლოპანცის ჩაცმა, რითაც ხდება გადადება. და პროფილაქტიკა, როგორც აღვნიშნე, რომ ხელშემწყობი ფაქტორი არის და მაპროვოცირებელი ფაქტორი და სოკოს გამრავლებას ხელს უწყობს სისვლე, მაქსიმალურად უნდა მოხდეს კანის კარგად გამშრალება, განსაკუთრებით თითებს შორის, განსაკუთრებით ნაოჭებში, იმუბნებში, სადაც კანის გამოშრობა ისე ბუნებრივად კარგად არ ხდება და ყოველდღიურ ყოფაცხოვრებაშიც უფრო ხდება ამუბნების დატენიანება. ასაკებია. აი გადადების გზებზე ვისაუბრეთ ახლა და ზოგადად თუ არის გენეტიკური და თუ შეიძლება რომ აი ვიღაც თქონდეს ეს გენეტიკურად და მერე გადავიდეს თუნდაც შვილზე ამ შემთხვევაში. სოკოვანი დაავადებები გენეტიკურ დაავადებებად არ ითვლება და არ არის, თუმცა გენეტიკას ყველაფერში აქვს მნიშვნელობა, მიდრეკილება ზოგადად. ეხა იმიტომ რომ ეს ფაქტორები რაც აღვნიშნეთ, ვიღაცა შეიძლება იმყოფებოდეს ესეთ ხელშემწყობ ფაქტორებში და სოკო არ განუვითარდეს, მაგრამ ისეთი შემთხვევები, რომ აი მამას ჰქონდა სოკოვანი დაავადება, მერე შვილიშვილს, ანუ ერთი და იგივე გარემოში შეიძლება უფრო ადვილად დასნებოდნენ, თორე გენეტიკურ დაავადებას არ წარმოადგენს. ურსულობის დროს საკუთ ხოლმე ხშირად ეს კითხვა და აი აქედან გამომდინარე, არა, ურსულობის დროსაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრი დაავადება პროვოცირდება ორგანიზმში მიმდინარე მნიშვნელოვანი და რიგი ცვლილებები, რაც ხდება ძირითადად ჰორმონალური ცვლილებები, ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ორსულობის დროს ძალიან ბევრი დაავადება წვავდება და მძაფრდება და ნიჩენს თავს. გასაგებია. აი ჩვენი ეთერის ბოლოს თქვენ საკმაოდ საინტერესო გვიპასუხეთ ყველა კითხვაზე და აი ბოლოს უკვე მაინც რომ შევაჯამოთ რჩევები და რეკომენდაციები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს სოკოვან დაავადებებთან დაკავშირებით, რას ურჩევთით? სოკოვან დაავადებებთან დაკავშირებით ურჩევდით იმ ჰიგიენური, მინიმალური და ელემენტარული ჰიგიენური ნორმების დაცვას, რომ ადამიანმა რეგულარულად უნდა იბანაოს, მოიცეს რიგოს თავისი სხეული, მაგრამ ყოველი დაბანის შემდეგ, როგორც გითხარით, რომ სისვლი არის ხელშემწყობი ფაქტორი და ხელს უწყობს სოკოს გამრავლებას, მოხდეს კანის გამშრალება. ასევე აუზებზე, პლაჟზე, ამ ისეთ ადგილებში, სადაც ხალხმრავლობაც არის, სადაც
არის გადადების ძალიან დიდი შანსი მაქსიმალურად დავიცვათ ჰიგიენური ნორმები. ოჯახის წევრებთანაც უნდა მოხდეს ჰიგიენური ნორმების დაცვა, როგორც სახლის პირობებში დასუფთავების და დეზინფექციის წესების დაცვის, ასევე ყველას უნდა ქონდეს თავისი ინდივიდუალური მოხმარების, ეს იქნება ფეხსაცმელი, პირსახოცი. ძირითადად ეს არის, რა სხვას ისეც განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ ვიტყვით. ასე გები, ბოლოს მინდა გითხოთ კიდევ ერთი, აი, რამდენად არის განკურნებადი ეს და რა შეიძლება გამოიწვიოს დაგვიანებულმა მიმართვამ, აი, უკვე როცა ძალიან დაგვიანებული, თუნდაც ფრჩხილის სოკოს შემთხვევაში. Ну, чхили соко შემთხვევა იქნება თუ კანი соко შემთხვევა, რა თქმა უნდა, დროული მკურნალობა მნიშვნელოვანი ფაქტორია. ფრჩხილის მკურნალობა ის არის, რომ საკმაოდ ხანგრძლივად გრძელდება. ისედაც ხანგრძლივი კურსია ჩასატარებელი ფრჩხილის მკურნალობის დროს, რაც უფრო დაგვიანებულია პროცესი, მით უფრო მეტია დაზიანება და რაც მეტია დაზიანების ფართობი, ანუ ფრჩხილების მნიშვნელობა აქ რაოდენობრივად რამდენი ფრჩხილია დაზიანებული, ეს დაზიანება არის ტევნის თუ ტერფის ფალანგებზე, ფრჩხილებზე და თან დაზიანება თითოეულ ფრჩხილზე რამდენი პროცენტით არის დაზიანება და რაც უფრო გვიან დავიწყოთ კურნალობას, მით უფრო ხანგრძლივია, მაგრამ ხა სოკოვანი დაავადებით ისეთი ფრჩხილების, ნუ არაფერი რა მოხდება, ნუ კოსმეტიკური დეფექტია და ეს წყაროს წარმოადგენს ისედაც, რომ თუ მარტო ფრჩხილია დაზიანებული, კანზეც გადავიდეს და კანის დაგვიანებული მკურნალობითაც მეორადად შეიძლება დაინფიცირდეს და სოკოვანი დაავადების შემდეგ მეორადი ინფექცია წავიდეს და ამიტომ რა თქმა უნდა დროულად უმჯობესია მკურნალობა. თვითონ პაციენტისთვის და გარშემო მყოფებისთვისაც უმჯობესია, რომ არ მოხდეს კონტაქტში მყოფ პირებისთვის მათი მყოფ პირებზე გადადება ამ სოკოვანი დაავადების კონკრეტული. გასაგებ. უღრმესი მადლობა, რომ გამონახეთ რო და ჩვენს გადაცემაში ჩაერთვეთ. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო პასუხებისთვის. ჩვენს მენელს შევახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ დღეს სოკოვან დაავადებების შესახებ, თუ რა არის ძირითადი გამომწვევი მიზეზი სოკოვანი დაავადებების, როგორ ხდება მისი გავრცელება, შემდგომ როგორ შეიძლება უკურნალოთ სოკოვან დაავადებებს და კონკრეტულად გამომყავით ასევე ფრჩხილის სოკოვანი დაავადება, კანის სოკოვანი დაავადება. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახლდათ ახალციხეში კლინიკა მეთჰორმონის მიმოწეული ექიმი დერმატოლოგი ელგუჯა ვერაია. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ელგუჯა, რომ დრო გამონახეთ და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ მადლობა მოწვევისთვის, ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და თქვენს მსმენელს. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით თქვენს და ჩვენს მსმენელსაც ნახვამდის.